მაჭახელას ფუტკარო. ნეტაი ჰაითქენ მიფრინავ მაჭახელას ფუტკარო. ბაბაის თქმული თუ გახსოვს გაღმენ ბერებს უთხარო, ზედ ვაკიდან ვაკემდე ნისლი ღოღავს უჰალო. ნეტაი კიდევ რამდენ ხანს უნდა გვუძლოთ უფალო. ხედავ კარსტის წვეროიდან რა ფერდგება მზებერი, ალბათ ჩვენმა ნენულამ შემეითვალა ხებერი, ხოდა გევდეთ კალოზე დარდით გამოკამპულნი და მივსწინოთ იქიდან შემოკლილი ქართული. ნეტაი წრეულავი წვიმებმა კრეკუნჩხეს რა უღუ, ლაზარობა იზამეს თუ ჩაჰკიდეს ქუაღორღი ხიდიდან და დუუძახეს. ნაკვესლების ხათრიზა გემენჭიხე კარტიდან მზევ და აგზენ გაგორდი. ვაი თუ ხე ის ქილისეს წვიმა გასრა ყავარმა სურო კედლებს მეედვა, ეზო გაატალავრა, ხავსი ხატებს შეუჩნდა, გველი გაშნდა ფუძეში, მაშინ რაღას ჯახირობ დანადევსოთ უბეში, მაჭახელას ფუტკარო ხომო ხომო იფრინე, მინდა ნახო სოფლებში რა ფერ ეფათუნება ჩემი გულის ჯიგარი და მომიყვე. ეს იქნის ბედი თუ ეთმუნება. მაშედარი ხარივით გულო ბევრი სტანია რა უქნა ბედმა ბოხრიდან მკვდარი ამატანია, ისე ზალვან დამცხრიკა, ისე დამახუხუნა, რომ დამამხო ნაგრანი თავზე რაფერს ხუხულა. ხოდა მიტომ ყველა იდიღე გაღმითებზე ვლოცულობ, მინდა დამღრალ უბეში გული აუფართქალო, სანამ სული ქართული ჯერ არ დანაძირება, სანამ კარსტის წვეროიდან მზე იმედით მაჩიხებს, მაჭახელას ხევისკენ აუყევი ფუტკარო. მაგრამ ისვე დაბრუნდი ბაბაის უთხარ. უთხარ.